ერთი, ორი, სამი, ოთხი. მისტიკი ბრატ. დაჭირე ბოლო შემია. დავაი. ოა. მილოცავ. ნიდი. ჩემი. მე რამდენი დღე. 104 ჩემი დააგდე? ზუდუ. ფანდა. ამ ვიდეოში მედანი კაცი EMG გავხსნით 25 მეგაბოქს, საიდანაც ძალიან ბევრს კინებს და ბრავლერებს დავაგდებ. ასევე ავიღებ ბრავლ პასის რევარდებს და ვიდეოს ბოლოს ვითამაშებთ დუო შოუდაუნს ახალი ბრავლერებით და სკინებით. სანამ დავიწყებდეთ მაყურებლების დიდ ნაწილს არხი არ აქვს გამოწერილი, ასე რომ თხოვნა იქნება თუ მოგეწონათ ვიდეო არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქებათ. ახლა კი ვიდეო. 995 ჯემი გვაქვს და თითქმის 1005 აკლია. მარა მილიონს ვეთი ლარი მოაკლო მილიონია. ჯერ ბოქსებს გავხსნით და მე რაც ამოვა დათუნას ვითამაშებთ ტელეფონი აქვს მაგ და მე ახლა ვიდები და ეს როლე დათო ეს როლე. ჯერ ბრავლერი ავიღო. რა თქმა უნდა, ოპა, ესა ბრავლერი. ანგელო. რომელს მიჩევ? რომელს გირჩევ? არა, კოინები უნდა ავიღო და აყელა, ჭიაყელა. აგი გადმოწე, ორი წამო გადმოწე. 10, 1000. აგი კიდე 1005. ე აა ბრაუ სტარს პლუსი მე მგონი ეგა ბრაუ სტარს პლუსი ესაა ბრაუ სტარს არა ესა ბრაუ პასი მე მეპატიეთ გაგო რა თამაშია ეს გამოდი გამეთრიე ჩემი კაი ეს 10 კიდე 10 1035 მეგობრებო უკვე ოპა ოპ ესაა 5-ია ჩოლობა აა ეს ბოქსია დადამ მე არის აკრო ლეგენდარი ამოგვიდესან აა ლეგენდარი მანდა მოგვიდოს 1 ოა ხე 2 სამი, ოთხი. მისტიკი ბრატ. დაჭირე ბოლო შემია. დავაი. ბრავლერი? აა, ნიტა. ნიტა! ესე მაგრამ მისტიკი და ეს გავაგდები. აა, ბრატ, მისტიკი. აა, ჩემი უკვე ბრავლერს ვიღებს მეორეს. ძალიან ბევრი მეგაბოქს ვიღებ. ეს ტივილები იქნება მეგობრებო მოემზადე ტივილები და დამპლური თამაშები. ო, წავიდა მეგაბოქსები. აა, 24-ია, ბრატ, დავა. აა, პირ და პირ. და 7 გლეგი, ბრატ. ეს რაღაცა კაი უნდა იყოს. 4. დავა. სამ წესები რა. სამ. ისაა, ისო პირ და პირ ბრაულერი. აა, ის უნიკო. ნი ბრაულერბერი, აა, საპორტია ეს. კიდე 500, ბიჭო. ბრაულერი ავიღე. ჩათვალე დავაგდეთ. ა ეს ჯოგა? ხო. ოა. მილოცავ. რომელი ლეგენდარი ჯობია? ლეონი ძმა. 365. ეხა უნდა დავყაროთ ეგ ლურჯი კოინები და ლეონს ავიღებ. 1. დავაი. ეხა მე გაგიხსნი მაგ აუ 5-იო შენი დედა. დალაიქებ. მეგობრებო, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. კი არა, ზარზე გადმორეკვა და არხის დალაიქებ. კომენტარებში. ოპა. ეს მაგკინია, ბულის სკინი დააგდე ძმა. ეკუპინაო. ესა, აა, მეორე სას ხნი? დავა, მიდი. 7 კლიკი ღმერთო! 6. მიდი. მიდი. მიდი, ოპა. ესა, ესა. მისტიკი ბრატ, კიდე ჩარლი. ვაუ. ჩიმი. მიდი. რამდენი ბრავლერი ავიღეთ უკვე? 2. არა, რა, 2 ძმა. დავა, ეხლა უნდა დააგდო 7 ძმა. დავა. 7. 4. მეგობრებო, დალაიქეთ და 7-დან ამოაგდებს ეხა. 1, 2, 7. არა. უ ბიჭო. აი, არ დაალაიქეთ და მაგ. სტრაფა. ეე, სტრაფა სამი. მეგაბოქსი. ორი. 4. მომეცი რა, მომეცი. მეგობრებო. ვა, 500 ბრატ, ეს კაია, მომწოს ლეონს. ანუ ეგრო შეგექცება მე ბრაულერს გაძლევ სამი. ხო. აა. მეგობრებო, ეხა ყველა ვალაიქებთ და ეხა ამომივა 7. 7 ამომდის. ა რვაჯობი 2 რვაჯობია 9 წინაზე ხო იცი 9 რო ამომივიდა 10 11 ეი ზმამი 15 კი აი მეორე შემოვა ბიჭებო 4-იო ჩემი კაი ვა ეს ცუდია ა ცუდია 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 მოიცა კარგია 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 დავაი ოპა რა რა გინდა რომ მოგივიდეს მოიცა ეს ვა ხოდრობის ღის 150 ჯემი ჯესი სკინი დრაგონაი ჯესი ეს მომწონს კარგია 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 მართლა კარგია ზურაბ კეჭია კეჭია შვილია და ეს არის ამას აქვია შელი მამ სკინები იმენა ოხრად ეხა შენი ჯერია და ეხა ნახოთ ეს უფრო кайხება რამდენი დარჩა ოხ დარჩა იცრა ნასვამი ვარ
არა ხარ, არა შენი დედა. აი ხარ მომივა. რვა შენი დედა. შენი მინა 2 და 3 ამოდი. არა მე 11 დღე მინდა. აი ხა მერვეს მერე შენ 9 და 10 გახსენი და მე 11 ჩემია. ხა 9 და 10 და მე 11 შენია ბაზარი. 6-იო, 6-იო, აციმციმდა, აციმციმდა. გახსენი, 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 გახსენი. ჯაბან და ეს არის ბომდამ შენი ბომდამ შენი. კიდე აციმცი რა, ესე იგი რაღაც ნიტო. ესე იგი რაღაც ნიტო. ე, კიდე რიკოსკინი ეს მომწოს, კარგია, კარგი კოლონები კრედიტი. აა. ოპა, კიდე მომწოს, კარგია, კარგი. რამე ნორმალური რა. ჩემო ძმა, მიდი. ოპა. მიდი. ჩემი შეხე ძმა, რა სკინი? ეს ისე რა არის? ეს რა არის მართლა ძმა? კოტილიუს დააწექი. ამ რა სკინი გვაჩუქა, აგეი? აქ არის რაქტის დაახველე, დაახველე. კარჩა იმას ჩუქნის და თავისი პინების გვაჩუქა. ეს არც ისე кай, იმიტომ რომ 10 მეგაბოქს რო გახსნი. ეს არის რა, ხო. და ეს კიდე უნდა დააგდე, ხო? კარჩა მე 11 დღე გინდა, ხო? ხო, მე მინდა მე 11, შენ გახსნი. აი, მაგამდე დავაგდებ რა. მე 19-ია. დავა, 1 2 3 და და 10-ში რა, ოქი, არა, არ გვაწყობს. დაახლოებით დავაგდებ. 3. აუ, არაფერს არ მიგდებს, შეიძლება მას არ მომწონს. მეათე და მე-11 ჩემი. რამდენი დარჩა ფული? მას არ ეცა. შუ 4. ოპა. 1. დავა შენ დააჭერი. ესა. ეს არის ოპა, el primo. El mundo primo. დავა. 3, 11, მომე მე-11. მიდი მეთქი. Magic. მიდი მეთქი. ეხა უყურე. 1 2 ხარ. დავა მიდი შემდეგიც. აა მე. ოკეი, აბა შემდეგ. რამდენი დაგვს? მე რამდენი დღემ 104 ჯემი დააგდე? ვოიც. 104. 360. და მე გაგაქვს 104 ჯემი, რანაირად დავაგდო. დავა 3 და 1 ბოლო მეგაბოქს დავა. აცეთ მე რა. 100 მართლა მე რა დააგდო ძმა. 104 დააგდე ბიჭო. 100 კინი ხوار ვიყიდო თე რამე. გული რამდენი აქვს ძმა? 10000. აი ეს კინი იყიდე. მაცადე. აი აი ეს იყიდე. მაცადე, არა. აა მეგაბოქსის მეტის ხიდო არ შეიძლება? ეხა არა. იმენა ძალიან რომ მინდოდეს ვერ ვიყიდი? ძალიან რომ მინდოდეს ვერი. ხო! მაქს პავერიო ძმა. მოწოვილი უნდა მოვიტანო ეხლა რა კაი გამასენა იმენ დამცხა მაქს პაუერი ზღრენი სპაიკი გაიჩიკა ეს შოკოლადია ბიჭო არ არის შეხედე ბიჭო ეხლა მომიწავაი მე ორი ვიყიდე რა ლეონი იყიდე აი იმენა ბრაულერი ხო სტარტ ან ლოკინგ ენ იუ მიდი დავაი შემდეგი რომელია ვიყო მოიცა ბასტერი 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 აი ამა სუპერი იცი რა აქ როცა ესრი შენ ხდება აქ ხია ა ვინმე რო გაგარწავს უნდა ხდება ხო ვი გავმაქს და ერთ ეს ფლოს დუო შოუ დაუნი იწება ახალი სკინებით და ბრაულერებით დავა სკინიც ვიყიდოთ ე ეხა უყურე ლეონი მყავს ძმა ერთ რანგზე მყავს 10-ზე და გამაქს დავა წამო მოდივარ მოყვები ბრატ გამრაზებული ვარ ჩემ ზოს ძმას როგორ გაარტი ფოლკარი? გეხმარები, გეხმარები. ოი! ეხა უყურე, კლონი გავხრი მეწავედი. მოგდით. მოგდით. ეგა, უკვე. წამო გამოიქეც. ნუ კლამშო, ბეცაღმა. გამო, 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 გამო. აი, შეუხდეთ, შეუხდეთ, წამო. არა, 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 არა. დავა, 1 2 3. ეგა. ოი მე. მოუკვდი. ოი მე მეც მოუკვდი. აა! აი მოდი აი მას დავიხედავ. ეს რა არის ეს მაგალითად? ასე როგორ? ობობა თოგზე ჩა. სპაიდერმენია დედალი. დედალი სპაიდერმენი. ლეონი მაგრამ ხოდე ერთ რანგზე მყავს. ეს რა არის? აა მე ხო დაცვა ჩემ ძმა. ხო. მე როგორ დამავიწყე? და სუპერს არიყენებდი? არა ძმა. ე, შვიდი ფარკი. ობა. გამოიწი, გამოიწი, გაგატყა სუპერს. ზევიდან? კედაც ანგრევს ფრენკია. გამოდი მე. ი რა დებილი. ვა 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 რასთან. ვა ცოტაც და დაც დავუგდებ. ა ვა ვა ვა. ნუკა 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 ნუკა. დავაი. დათვი. გავარტყი იმას. სპაიდერს ჩავსვი. გაიქეც, გაიქეც.
არ მბრუნდე უკან არ მოიხედო წინ ირმინე. ფრეკურია. ეგა. არ გახო. აუ მოუკვდი ძმა. აუ მოუკვდი ძმა. 6 მაქვს, 6 მაქვს, რომ რამე მაგას დავაგდებ. არა, არა, ამას გაჯეტი აქვს ერთ დარტყმაში აკლებს რა. და 9 power cube აქვს, ეგრევე გვყავს ერთ გაჯეტი რომ დავას. აი, შემწუდები, მიდი გაარტყი კიდე. მიდი კიდე გაარტყი. ზევი, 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 ძან პიზდეცია. მოკალი ეს 1. მოკლავ ბიჭო, 7 მაქვს. არა, არა. აი, ის მეორე ძალიან ბევრს აკლებს. აი, ზევით გაიქეც, ზევით გაიქეც. არა, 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 10-ანები არიან. ვა, ხავაცილე. მომკლა, მომკლა. არა. აა, სატავაგეთ, მესამეზე? აა, ო, 400. აა, მე ნოზე გასაგრევე მომემატა. შემდეგი ბრაულერი. დოუგი. აუ, ამის გაჯეტი რატო არ მაქვს? მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქება არ და გავიწყდეთ. არქის გამოწერა და ზარის გააქტიურება და ესეთ ვიდეოებს შემოგთავაზებთ ხშირად. და დათუნას დაუწერეთ, რომ ბევრი ვიდეო გადაიღოს, იმიტომ რომ მე ის ვუჭამ ხოლმე, რომ დათუნა გადაიღე ვიდეო, გადაიღე ვიდეო და 4 კვირა, კაროჩე. ზის და Minecraft-ს თამაშობთ ხოლმე. ხოდა, რაღაცა დამეხმარეთ, თუ გინდათ, რომ დათუნას ვიდეოები ნახოთ. კომენტარებში ყველა ხსნით და წერთ. საგულ დათო რა მაგარი ვიდეოა. აბა, გაიგეთ. აუ ბრატა, მერხა. გიხმარები, გიხმარები, გიხმარები. მოკალი, მოკალი. მოკალი, ბიჭო. არ მოკდა, ბიჭო. ჩი, ერთი HP-ი გადა, ზუსტად ერთი ეწერა. ბიჭო, ეს რა არის? ეგ არის ძველი დაერჭობა ძმა. გუგორი უნიკორნია. რომ მოკლავეთ ეგრევე ნომერი დააწერე ნიკა. ნომერი მოკლავ, აუ, აუ, აუ. ოქიანები არიან, ხიბა. აა, მეთქი. მაგრამ ეს შეგვიძლია ავიღოთ. არა, არა. მოდი, აბა. მოდი, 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 მოკდები. მოდი, მოდი. ოპო, ხოლ, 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 ხოლ. დუსკე. აბა, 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 რა, რა. გაიქეთ, გაიქეთ, რა უკანა. მოკდი. არ მოკდები. აა, მეორე ადგილი, всё, მოვიგეთ. აუ, რატო, რა იცი? პირველი ადგილი და მეორე ადგილი იგებსო. პროსტა 2011-ში მოტავენ, მაგრამ პირველი ადგილი გულდა. აუ, 11 ია. და მე კიდე აუ, აუ. დათვი, დათვი. შენი დათვი. ის მას შენი დათვი. ჩემი დათვი ამოისვეს. ე შე რაღაცა ყუთი. ვა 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 ბოქსნი მეგობრებო. რე არის? 1 2 3 4. კი, მე ხუთეც რე არის და კი, ზღვა 50. 50 პუით. დაレდე ბრატ. ამას რა ყუთი ხარაც აი. შავი. რავი ჟე. არ ვიცი. აუ არ მახსოვს ლეონიო თუ ლევანიო ლევანი აჰა მოკალი მოკალი ეს ისე მე მოკალი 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 ბიჭო აი ესო გამო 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 ე შენი დათვი დავაი ე ვინ მოკალო ო მე მგონი ერთი ხელი უნდა მოვიგოთ ეხლა ძმა ვა, საღოსა და ასვინა. ცოლოა. არა, გაჩნდა. მომკლა. მომკლა. გაიქეც, გაიქეც, გაიქეც. გაიქეც, მოკდები, რატო, რატო. აუ, სუპერი არ უცხოდი რა იყო. კაი, მოდი ხა იმას ავიღებ, რიკოს. ვა, ეს რა არის? ვინა, მეფე რიკო არის. ამით წეგან არის თამაშე? არა. ფაინალ ბოსი აიღო დათუნა ბოლო რაუნდი. აი ხა უნდა მოვიგოთ, მაგრამ და ისე ჰაიდენ ციკი ხო არ გიდა CS:GO-ში? კომენტარებში დაწერე. და დათუნა გადაიწერეთ და კეი გადავიწერეთ. ოკეი. ეს ციგანი ერიკო რა და ჩემო ერიკო როა. გიხმარებ. ვა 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 დამეხა დამეხა ვა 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 აი გავიჭი. არა არა არ მიხვიდე. არ მიხვიდე. არ მიხვიდე. არა. აი რე. 7 მაქვს, მიმიშვი. ჯეკპოტი დაგეცა. და ეს არ გამოუშო და ვაი. აი კიდე, აი კიდე. აი კიდე. კითხვის გულაა. ვა, მე მოუკვდი თურმე ბიჭო იმას, მაგრამ აი ეხა მან რატომ მიდიხარ, ხო ხედავ? აა, მამაო, ჩვენ რომ იქაც ცოტა შინა. სუპერს გაგარტყავს და კედელს გაანგრევს ეხა. არის როგორ? ტყუებ ის დაიჭიდა. არა. მარჩა მეგობრებო, დალაიქება და არქის გამოწერა, არ დაგავიწყდეთ ზარის გააქტიურება და დათუნა რა გადაიღოს შემდეგი ვიდეო, რა გინდათ რომ ნახოთ დათუნას არხზე. დალაიქეთ, აგერ მეფერიკო ბრატ, ფაინალ ბოსმა და